მერია მზად არის გაითვალისწინოს ყველა შენიშვნა, რომელიც ბიუჯეტთან დაკავშირებით საკრებულოს აქვს. ეს განცხადება სევდია უგრეხელიძემ გააკეთა. როდესაც გვექნება წერილობითი ჩამოყალიბებული მოთხოვნები და შენიშვნები, ჩვენ მზად ვართ თითოეულ მათგანზე ვიმუშაოთ და განვახორციელოთ. პრობლემა არ არის, თუკი მიმართულება ბიუჯეტის დაგეგმარების კუთხით რაღაცნაირად იცვლება და თუკი არის უმრავლესობას სხვა ხედვა გააჩნია, ვიდრე ადრე იყო, ეს გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ სხვა მიმართულების ძალა მოვიდა ხელისუფლებაში. თუ ეს, ესე ვთქვათ, ვერაგული გეგმები საკრებულოს დაშლისა და მერიის გაუქმებისა და ხელში ჩაგდების შესახებ არ არის მართლაც და თუ ეს არ არის ჩვენი, ესე ვთქვათ, ფანტაზიის ნაყოფი, მაშინ დაამტკიცებენ ბიუჯეტს, ჩვენ ამას მივესალმებით, განვაგრძობთ მუშაობას და არჩევნებამდე მივართ ღირსეულად, ჩვენ და მთელი ქვეყანა. ხოლო თუ ეს განხორციელდა, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საქართველოს იმიჯი, პრესტიჟი და მომავალი არჩევნები დგება ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ.